უნზა ერთმა მეორეს გადააწოდა, ვოლა-ვოლა მოიგერია უკან. Კარგად დავიწყეთ ძალიან. გრძელი და ურტყეთ, წინაზე ვილაპარაკე, რომ ამას გაგუდვას ეძახიანე, რომ უნაკებს ეს ოდურტული საქმე. შემოაგდეს ფიჯელები. ვოლა-ვოლა მოთამაში დატოვა, ითამაშებს. ითამაშებს ნინიაშვილი, ხა როდესაც ასეთი მოთამაშე უჩივე გამოდის გარეთ. ბატონო, მაღალი ბურთი ისე. ნინიაშვილი იბრძოლებს ამ ბურთისთვის, ვერა იყო. Tumsa kochua shesasrulebeli kweselaze kargi iqo. Chajda, chajda. Oi, akarda daushe chetsomas, tsutskiridze. Da gauardat. Ai ak, ai ak. Tsida magari motamashe, kwaqi, chota khnis tsida aneba tavi. Aba. დაუარდა უკან, ვოლა-ვოლა, შეაცურა ფეხი, არც ეს გამოვიდა და ლობჯანიძე, უნდა მიერყას ფეხი, უნდა მიერყას და ირბინოს. ეგ არის, იგმათ ნახევარზე უნდა გადავიდეს. ნინიაშვილი, ნინიაშვილი მიერყა კიდევ ერთი უნდა. ერთი დახმარება სჭირდება სასწრაფოდ. ეგ ბურთი უნდა, კარგ. საუწია და მოუწია გატანა პირდაპირ ლობჯანიძეს. Accidental offside. He's kicked it into 12. 13's kicked it into 12. No, it's accidental. უნებლიე ოფსაიდზე შერკინება მიცა ფიჯელებს. ეს ბურთი ეს სამია განახლდა თამაში საქართველოსა და ფიჯის შორის პირველი ნახევრის შემდეგ ანგარიში 9-5-ა საქსეც მეორე. ანკაგეთ ესო უნდა წავიდეს ახლა აქედან რომ გძებთაზე სტრაფი მცველი ნინიაშვილი წავიდა ბურთზე და მოიპარაბურთი. მოიპარაბურთი და ახლა მიხმარება უნდა არა დაგვაჯერიმა. არის ყო ფეხზე. მარგაძე ოფლოუდი მისა. შემოაკლია ლათამაში. და ნინიაშვილი იპოვა სიმწე, იპოვა და წავიდა წინ. ბომანისაც გაექცა. ხა მიხმარება. აი სალევუს ისევ ბურთი და ისევ კინაღამ გაძრა. ძალიან მაგარია. აი რაგრამ ჯერჯერობით არ გაიგო. არა, საერთოდ თამაშსაც ვცდილობთ ძნელია, მაგრამ ნამდვილად ვცდილობთ. თამაში ნინიაშვილი წავიდა. კომბინაციას კი თამაშობენ მთელი თამაშია, მაგრამ ისე წყობრად ვერ ახერხებენ. აი აქ ჩვენ შეიძლება დავიხმაროთ გვერდითა. წართ ნინიაშვილი. ოპ, ოპ, ჩამოვა. უბრალოდ ფეხით გამოვიდა. სულაც ხდება. შვიდა თაიღო ნინიაშვილი წაიღო. აიღო, კარგად დაიქნია და დააწავიდა. არა ვეღარ. არა მაინც აგზელებს წინსვლა. ხელი მოიშორა რამდენი კაცი. სტრაფი ბურთი საიწავა ეს სტრაფინაძეს, წაიღეს მარცხნივ. ნაისალევო ამოაგდო ბურთი. ამხელა შიგნით წავიდა. შეაცურა. ყვაჭმა შეაცურა ბურთი. დავით. ჩვენი აუტია. და საქართველოს ნაკრების აუტი ისევ ჩაეხუტნენ ერთმანეთს ტუისოვა და ნინიაშვილი. ასე სიამწვილობაში გაატარეს მთელი მატჩი. ხო, საერთოდ როგორც იძახიან გუნდელები უკანტია. აგრესიული თამაში, აგრესიულად უნდა ითამაშოს. წინააღმდეგ შემთხვევაში არის ხუმრობდა ედი ჯონსი მულიაინასთან. ჯარი მის უკეთ ცურა. არა. ითამაშეთ, თორსტები ბურთი გასულია. ესე იგი ჯარი მის უკეთ ცურა. აა, ნინიაშვილმა წინ. მაგრამ კარგად გამოიწვია. აიჭირა. დაიჭირა და წამოიღო და ტუიკუ უნდა რა წამოიღო და ამას გაჩერება უნდა. გაუარდა ყესელაძე, საწავა. კარგი იყო, კარგი იყო და დასვლილია დაცვა. არის ბურთი. აი ახლა